27 სექტემბერს რუსეთის საოკუპაციო ძალების ხელშეწყობით აფსოს სეპარატისტებმა აფხაზეთიდან განდევნა ძირითადი მოსახლეობა 300,000 ეთნიკური ქართველი, მათ შორის დედაჩემის ოჯახიც, რომელიც ბოლომდე იცავდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ამიტომაც მათ დედაჩემის სახლი საგანგებოდ დაწვეს. მაშინ დედაჩემი 12 წლის იყო. მას და მის ოჯახს ფეხით მოუწია აფხაზეთიდან სვანეთის უღელტეხილით სამშვიდობოს გასვლა. ასე მოხდა აფხაზეთის ოკუპაცია. 2004 წლის 3 ნოემბერს რუსეთის საოკუპაციო ძალების ხელშეწყობით სამაჩაბლოში, ცხინვალის რაიონში, სოფელი კეხვის მიმდებარე ტერიტორიაზე ტყიდან ოსმა სეპარატისტებმა გაიტაცეს ჩემი 19 წლის ბიძა, ელდარ კახნიაშვილი. მრავალხნიანი ძებნა უშედეგო აღმოჩნდა. დღემდე არ ვიცით მას რა ბედი ეწია. მამა ჩემი მას ყოველთვის როგორც ცოცხალს ისე იხსენებს და გაბზარული ხმით მის სადღეგრძელოს იმედით ამბობს, რომ ელდარი ძია ნებისმიერ დროს შეიძლება ცოცხალი დაუბრუნდეს. 2008 წლის 8 აგვისტოს მამაჩემის, მისი ბიძების და ყველა ნათესავის ოჯახებს სამაჩაბლოში დაგვიწვეს სახლები. დავკარგეთ უამრავი ადამიანის სიცოცხლეც, ტერიტორია. ასე მოხდა საქართველოს კიდევ ერთი კუთხის ისტორიული სამაჩაბლოს ოკუპაცია, რომელიც საუბედუროდ დღემდე გრძელდება. დღეს ჩემი ორივე მშობლის კუთხე ოკუპირებულია რუსეთის მიერ. მე თბილისში დავიბადე 2012 წელს. აფხაზეთი და სამაჩაბლო არასოდეს მინახავს, მაგრამ იქ ჩემი სახლია, იქ ჩემი საქართველოა. მე ვარ ლილე კახნიაშვილი, 9 წლის, აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან და მე აუცილებლად დავბრუნდები.